სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. უნდა ჩატარდეს თუ არა სამხედრო აღლუმი 26 მაისს, ამ კითხვით სამხრეთის კარიბჭემ მოქალაქეები გამოკითხა. მე ესე ვთვლი, რომ უნდა ჩატარდეს, როგორც მოდის 26 მაისი არის დამოუკიდებლობის დღესასწაული, უნდა ესე უნდა იყოს, თორე რიცხვის გადატანით ასვქა დროს ან სულ არ ჩატარებით, რა ვიცი ალბათ. რა ვთვლი, რომ უნდა ჩატარდეს. აღლუმი უნდა ჩატარდეს, იმიტომ რომ ეს არის პატრიოტული თემა საქართველოს ახალგაზრდობის აღზრდისათვის. ჩემი აზრია ასე და სხვა. აღლუმი უნდა ჩატარდეს. ეგაც ერთი სილამაზე იყო ჩვენ საქართველოს უნდა იმისთვის როგორ არ უნდა ჩატარდეს. აღლუმი უნდა ერთ-ერთი ისე დიდება არის ისეთი სილამაზე ხალხის სიამაყეა იგი რატომ არ უნდა ჩატარდეს. თუ დახტუნულია ჩვენი ხალხი მაშინ არ უნდა ჩაუტარონ ეს ვაცია მოგეკეთებინა. აღლუმი უნდა ჩატარდეს აუცილებლად. თუ ჩატარდეს ახალგაზრდა სადა აღლუმი უნდა ჩატარდეს გინდა თქვა. ეს ახალგაზრული ის არის რა ქვია აქცია აქცია ქვია მაგასა ხოდა უნდა ჩატარდეს აუცილებლად გეგი ცირა ახალ ძველი ხალხი ვინც რომ კომუნისტურია ყველას უნდა რომ იყოს ახალგაზრდობას არ უნდა ახლა ყველას თავის ნება მე რა ვიცი აბა რა თქმა უნდა უნდა ჩატარდეს იმიტომ რომ ეს არის ანუ საქართველოსთვის იმის და წარმომადგენელი თუ როგორ შეიარაღება აქვს ჩვენს მთავრობას და ჩვენს ქვეყანას